მიტომ გაგზარდა დედამა, მისთვის გვეტყოდა ნანასა, ტანზე აბჯარი ავისხათ, მუდამ ვლესავდეთ დანასა, რომ შიშს ვუგდებდეთ გულშია, მეზობელს მეტი ჩარასა, არ ვაქელინოთ სამშობლო, მეტოქეს ათასკვარასა, გამოვეთხოვეთ ნათესავთ, ცოლშვილს და თავის ყანასა, სიკვდილს სიცოცხლე აღუთქვით. დაპირი სისხლით პანასა, ცოცხალის თავით ვერ მივცემთ, მტერს თავის მიწის ღალასა, გაზრდისხა კიდევ მშობელი ვაჟკაცებს ჩვენისთანასა, სამშობლოსათვის სიცოცხლეს, ისევ ვჩვავთ როგორც ჩალასა, წყდებით გულდამშვიდებულნი და თანაც მღერით ამასა, მშობელი მოკვდეს, რა უშავ. შვილები რჩება მამასა, კიდევ ექნება ფრთეები, ამ წუთი სოფლის ჯარასა, კარგის მამიშვილს, წესია, მტერიც უფრთხება კვალადა, ხვალდა ზეგვერვინ გაბედავს, შინ შემოგვეჭრას ძალადა, ყველას ისასძლევს, სიცოცხლეს, ვინაც არ აგდებს ჩალადა. ცოცხლები არვის დავუთმობთ, მშობელი მიწის ღალასა. სიკვდილს აღუთქვით სიცოცხლე და პირი სისხლით პანასა, აბა თუ გაზრდის მშობელი ვაჟკაცებს ჩვენისთანასა, სამშობლოს არვის წავართმევთ, ჩვენს ნურვინშა გვეცილება, თორემ ისეთ დღეს დავაყრით, მკვდარსაც კი გაეცინება, არ მივცემთ სხვასა სამშობლოს, ჩვენის ცოცხალის თავითა. უკან ვერ დაგვახეინებთ, მისთვის ნაძღვნევის შხამითა, მტრისაკენ მივიზიდებით, რომ გავწყდეთ როგორც ლომები, ჩვენს ზურგს ვერ ხნახავს მეტოქე, რომ გვნახო მოგეწონები, შვილებს საზღაპროდ ექნება, ჩვენი ბრძოლა და ომები, არ მივცემთ მტერსა სამშობლოს, გულში დავიცემთ დანასა. არ მივცემთ უცხოთ ომისას, თავის მამულის ღალასა, ესე ასწავლონ დედებმა, შვილთროს ეტყვიან ნანასა, გაზრდისხა კიდევ მშობელი ვაჟკაცებს ჩვენისთანასა,